Թբիլիսի სახელმწიფო უნივერსიტეტის დაარსებიდან ასერთი წელი გავიდა. აღნიშნულ თარიღთან დაკავშირებით უმაღლეს სასწავლებელში სხვადასხვა ღონისძიება გაიმართა. ძველი ქალაქიდან Smart City-მდე. ასე ეწოდა შეხვედრას, რომელსაც ქართველმა და იტალიელმა სპეციალისტებმა ახალი ტექნოლოგიების მეშვეობით კულტურული ტურიზმის განვითარებაზე, ისტორიული ურბანული ლანდშაფტის მართვასა და ძველი ისტორიული ქალაქების თანამედროვე ქალაქად წარმოჩენაზე იმსჯელეს. Seminars საქართველოს პარლამენტის განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე მარიამ ჯაში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი გიორგი შარვაშიძე, ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორი დავით ლორთქიფანიძე, იტალიის ელჩი საქართველოში ანტონიო ბარტოლი და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ზეიმობს საიუბილეო თარიღს და უახლესად მნიშვნელოვანი ღონისძიების მასპინძელია. ეს გახლავთ იტალიის საელჩოს მხარდაჭერით ვორკშოპების სერია, რომელიც ეწყობა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საკითხებს. ჩვენ ვიზიარებთ იტალიის გამოცდილებას. დღევანდელი ღონისძიება მიეძღვნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის 100 წლისთავს. ეს გახლავთ ძალიან საინტერესო კონფერენცია, საერთაშორისო კონფერენცია, სადაც ჩვენ იტალიელ კოლეგებთან ერთად ვიმსჯელებთ იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს ძველი ქალაქების განვითარების სტრატეგია, როგორ მოხდეს მინიმიზაცია ტექნოგენური გავლენების, რომელიც არის მრავლად ამ ბოლო დროს, და როგორ შეიძლება რომ შეერწყოს ერთმანეს კულტურული, ისტორიული ლანდშაფტები, გადარჩენა როგორ შეიძლება მოხდეს ამისა. თბილისის უნივერსიტეტი არის სიმბოლო ჩვენი ეროვნული მემკვიდრეობის და თანამედროვეობის, და ეს სემინარები სწორედ ამას ეხებოდა. სხვადასხვა ფორმით ჩვენ ვცდილობდით დაგვენახა იტალიის, როგორც მოწინავე ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობის სფეროში გამოცდილება, სწორედ ის გამოცდილება, როგორ დავაკავშიროთ წარსული თანამედროვეობას და როგორ შევხედოთ მომავალს. შეხვედრაზე ვისაუბრეთ ძველ ქალაქებზე, თუ როგორ გადავაქციოთ ისინი ახალი ტექნოლოგიის მეშვეობით ედრეწოდებულ ჭკვიან ქალაქად. ქართველი და იტალიელი სპეციალისტები საკუთარ გამოცდილებას ერთმანეთს გაუზიარებენ, რათა უკეთესი სახურება შესთავაზონ ადგილობრივებსა და ტურისტებს. შეხვედრაზე არიან ამ სფეროში მომუშავე საუკეთესო იტალიელი სპეციალისტები, რომლებიც წარმოადგენენ ტექნოლოგიურად გაუმჯობესებულ სტრატეგიებს მუზეუმებისთვის, ურბანული სივრცეებისთვის, კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და მათი პოპულარიზაციის მიზნით. დღესვე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამოფენა გაიხსნა თბილისი დიმიტრი ერმაკოვისა და ალექსანდრე ჯავახიშვილის ფოტოკოლექციაში. ამ სახელწოდების ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იყო დიმიტრი ერმაკოვის უნიკალური ფოტომასალა, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქსა და ხიდს, ისტორიულ ძეგლს, სამხედრო გზასა თუ ანთროპოლოგიურ ტიპს ასახავს. აქვე იყო წარმოდგენილი მუზეუმის გეოგრაფიის ფონდში დაცული ალექსანდრე ჯავახიშვილის არანაკლებ ღირებული ფოტოკოლექცია, რომელიც ფართო საზოგადოებისთვის სრულად არ არის ცნობილი. დღეს თქვენს წინაშია გამოფენილი არა მარტო დიმიტრი ერმაკოვის ფოტოები, არამედ ალექსანდრე ჯავახიშვილის ფოტოებიც, რომელიც გახლდათ დიდი ასე ვთქვათ, საზოგადო მოღვაწე და მეცნიერი, რომელიც დადიოდა ქალაქებში და იღებდა ფოტოებს. კავკასიაში პირველი ეროვნული უნივერსიტეტი 1918 წლის 8 თებერვალს წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს გაიხსნა. უმაღლესი სასწავლებლის ეზოში მდებარე ეკლესიაში ღვთისმსახურება პირველად კათოლიკოს პატრიარქმა კირიონ მეორემ აღავლინა და უნივერსიტეტის შენობა აკურთხა. უმაღლესი სასწავლებლის პირველ რექტორად ივანე ჯავახიშვილის წარდგენით ცნობილი ქართველი ქიმიკოსი პეტრე მელიქიშვილი აირჩიეს. დღეს უკვე ძნელად წარმოსადგენია, თუ რართულ პირობებში მიმდინარეობდა პირველი ქართული უმაღლესი სასწავლებლის დაარსების პროცესი, რომელშიც სახელმწიფო საერთოდ არ მონაწილეობდა. ასეთი მასშტაბური პროექტის ხორჩისხმა კი მაშინდელ საზოგადოებასაც არარეალურად მიაჩნდა, თუმცა იყვნენ გამონაკლისები, რომელთა რწმენის, ოპტიმიზმისა და ღვაწლის შედეგად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი გაიხსნა.